Сирияში კი სამხედრო ოპერაციები გრძელდება. დღემი ორი და გარდაცვლილი მშვიდობიანი მოქალაქეები. რუსეთის ავიაერიშები პარალელურად დაბომბვას განაგრძობს ამერიკის შეერთებული შტატების. სერგეი ლავროვი და ჯონ კერკი კონფლიქტის დარეგულირების გზებს განიხილავენ. პრესა სირიაში რუსი სამხედრო ქვეითების გამოჩენაზეც წერს. დეტალები კი ნახეთ რეპორტაჟში. Эскадрები რუსეთის თავდაცვის სამინისტროს მიერაა გავრცელებული და ოფიციალური მოსკოვის მტკიცებით ის სირიაში განხორციელებულ ავიაიერიშებს ასახავს. რუსულმა ბომბდამშენებმა 30-ზე მეტი ავიადარტყმა განახორციელეს. საბიზნეკი ტერორისტების ბაზები იყო. ბაშარ ასადის წინააღმდეგ მებრძოლი ოპოზიცია კი განსხვავებულ ინფორმაციას ავრცელებს. Русети исламури სახელმწიფოს ნაცვლად მათ პოზიციებს ბომბავს. Русетის ავიადარტყმების შედეგად 4 ბანში დაიღუპა 36 მშვიდობიანი მოქალაქე. ამ რაიონებში ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ იბრძოდნენ და ერთი წლის წინ დაამარცხეს კიდეც. Русетის ავიადარტყმების სამიზნეებთან დაკავშირებით კითხვები აქვს პენტაგონში. ეჭვები აწუხებთ პარიზსა და ლონდონში. Confirming information. მე სიფრთხილით მოვეკიდებოდი რუსეთის სამიზნეების შესახებ ინფორმაციის დადასტურებას, თუმცა როგორც ჩანს, ამ არეალში სავარაუდოდ ისლამური სახელმწიფოს ჯარები არ იმყოფებოდნენ. ეს არის ერთ-ერთი პრობლემა. La première condition, პირველი ინფორმაციით თუ მიმჯელებთ, რომლებიც სამხედროებთან უნდა გადამოწმდეს, როგორც ხვდებით, რუსეთმა მიიტანა იერიში იმ ზონებზე, რომლებსაც ისლამური სახელმწიფო არ აკონტროლებს. ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო უწყებაში ამბობენ, რომ კოორდინაციის მიზნით რუს სამხედრო მაღალჩინოსნებთან შეხვედრა უახლოეს დღეებშია დაგეგმილი. ამ ინფორმაციას ადასტურებს სერგეი ლავროვიც. პირველი ინსტრუქცია, რომელიც მივიღეთ, არის ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედროებმა და მის მიერ შექმნილმა კოალიციამ და რუსმა სამხედროებმა, რომლებიც სირიაში ოპერაციას ატარებენ, ერთმანეთთან კონტაქტები დაამყარონ, რათა თავიდან ავიცილოთ გაუთვალისწინებელი ინციდენტები. რუსულმა პრესამ დღეს სირიაში მყოფი რუსული სამხედრო ტექნიკის შესახებ ცნობები გაავრცელა. მათი ინფორმაციით, რუსული ავიაცია სირიაში კასპიის ზღვის, ირანის და ერაყის გავლით მოხვდა. ამერიკული ევრაზიანეთიკი კიდევ ერთ შესაძლო მარშრუტზე წერს, რომელიც საქართველოზე, სომხეთზე, ირანზე და ერაყზე გადის. თუმცა გამოცემა მიიჩნევს, რომ რუსეთი კავკასიის საჰაერო სივრცეს არ გამოიყენებდა. რუსეთის სამხედრო ოპერაციის პარალელურად სირიაში გრძელდება ამერიკის შეერთებული შტატებისა და მისი მოკავშირეების იერიშები. ამერიკული სამხედრო ვერტმფრენები და თვითმფრინავები კი დღეს თურქეთშიც დაეშვნენ.